როგორ გონიათ ეს აქ რეზიდენციაზე დარჩეს თუ სწორი არის რომ უნივერსიტეტიდან თანაფასობას აპირებენ? სწორია, მიწა რომ ღირსეული მისასმერი აქ არა უნდა შეცვლოს ყველა შახოს რა, ვიცი რომ ეს ღთაებრივი ადამიანი მოხსა ღმერთმა. ღთაებრივი იყო ყველანი გამსახურდა. Ivanishvili's next Malva Tassia, Sakiroga, they made him a couple of Nepola Mikasta, Haribas, Jagas, მე ასე ვფიქრობ, რომ საქართველოს ახალი ცხოვრება ნამდვილად შეესაბამება იმას, რაც არის ეს სასახლე. Და ყველა იმას ამბობდა, რომ ეს იყო რაღაცა ძალიან დიდრული, ძალიან ეს პოპეზურობა არ უყო არ ახალ პრეზიდენტს. ეს არაფერი არ არის აქ პოპეზური, აქ არის ჩვეულებრივი, თანამედროვე. Ყველაფერი გაკეთებული და მე მაგალითად მსხვენია ახალი პრეზიდენტს მაგიბრად რომ ამბობს რომ არ მინდა აი აქ მუშაობა, იმიტომ რომ პომპეზური არაფერი პომპეზურობა ამას შენ არის, ეს არის ახალი საქართველოს სახე, მე ასე ვთვლი და სხვა არის. Მე დედა ჩემი თვალით მენახა ის ყველაფერი რაც საქართველოს ტელევიზიიდან დაზახი მქონდა ძალიან ბევრჯერ და რაღაცა, მაგრამ შეიძლება მინდოდა მენახა და დავკვირვებოდი რომ მართლა არის აქ რამე ისეთი ფუფუნება. რაღაცა ისეთი რა ძალიან მიუღებელია ახალი მთავრობისთვის. დარწმუნებული ვარ, უკეთესად ცხოვრობენ და უკეთესად არიან ისინი ფუფუნებაში. ეს არის ჩვეულებრივი სასახლე, ძალიან სადა, ძალიან ნორმალური და შეესაბამება ახალ პრეზიდენტს. ნამდვილად, ეს არის საქართველოს სახე.